Jurnalistma Steven Gardnerma da Amerikis gadamdgarma polkovnikma Douglas McGregorma Ucrainăși mimdinare moulenebze da Zelenski samomaulo gegmebze isaubres. Gardneris tkmit, milionobit, atobit milioni ucraineli gaiksa Ucrainidan da kveqanaši dabrunebas ar gegmaus. Daiqupa an daiqra 500.000-ze meti ucraineli jariskatsi, magram omi grzeldeba da Zelenski darzmunebulia rom gaimarjobs. Isan, ise viqenebs tavis samsakhiobo unarebs an martlas jera rom rusets daamarzqebs, tkva Gardnerma. Douglas McGregorski miaçnia rom Zelenski qvelaphers rasats itqvis imistvis ambobs rom tsare axsasrulamde tavis sheinarchunos, radgan vin icis ra bedielis. Misi tkmit aris didi albatoba imisa rom Zelenski agar darcheba tavis kabinetchi. Man milionobit ukraineli gaanaqena da agashpota da isini srul ubedurebamde miiqvana. Choulebrivat liderebistvis es tsudat mtavrdeba. Dar atâta mult am asupra ei, acum stăcăc mili, rândeni mă locația ca să acționat. Să dăt mici să bancu angarișe via cânta usebuli. Şehedet, esom mitas rodat cu Douglas McGregorma. Bloomberg își cunoaște Niderlandele bise arceunepși ultramemarjone politicosma Geert Wildersma gai marjota canet schadarom apireps, uhamtuanelos cuagnismo mavam tauropas. Wildersi piropas deps rom referendums chatareps, cuagnis eurocaușiridan gasulis şesaheb. Ასევე ის გმობს მის პოლიტიკას კლიმატისა და იმიგრაციის საკითხებში. Ასევე ვილდერსი უკრაინის დახმარების შემცირებას აპირებს. Გამოცემა აღნიშნავს, რომ მისმა გამარჯვებამ შეარყია ნიდერლანდების პოლიტიკა და ეს შოკს გამოიწვევს მთელს ევროპაში. Რაც შეეხება უკრაინასთან მის დამოკიდებულებას, ვილდერსმა არაერთხელ განაცხადა, რომ ნიდერლანდებმა უნდა შეწყვიტოს უკრაინისთვის იარაღის მიწოდება, რადგან მისი თქმით, ქვეყანას თავად ჭირდება იარაღი იმისთვის, რომ თავის დაცვა შეძლოს. Მან ასევე უარი თქვა ზელენსკის გამოსვლაზე ნიდერლანდების წარმომადგენელთა პალატაში, ასევე გააკრიტიკა უკრაინელი ფერმერებისთვის ევროკავშირის ბაზრის გახსნა. Წინასწარი შეფასებით, ვილდერსის თავისუფლების პარტია პარლამენტში 27 მანდატს მიიღებს, რაც წინა შემადგენლობაზე ორჯერ მეტია. Გამოცემა აღნიშნავს, რომ პირველად ნიდერლანდების უახლოეს ისტორიაში ყველაზე დიდი პარტიის ლიდერი პრემიერ-მინისტრი არ გახდა. Wildersis გამარჯობა აშკარა გამოწვევა ევროკავშირის პროექტისთვის და ეს იმ დროს, როდესაც მსოფლიო გაიყინა ტრამპის პრეზიდენტად დაბრუნების მოლოდინში. Გამოცემა წერს, რომ ვილდერსი მზადა ნიდერლანდების ერთობლივი მმართველობისთვის. Წინა საარჩევნო კამპანია მაჩვენა, თუ როგორ გაყო იმიგრაცია ამორჩევლები და გააძლიერა მხარდაჭერა 60 წლის ვილდერსისთვის, რომლისთვისაც ეს საკითხი აწრეულების განმავლობაში მთავარ საკითხად რჩებოდა. Ასევე გამოცემა წერს, რომ პოლიტიკოსი ცნობილია თავისი ანტიისლამური რიტორიკით. Ამის გამო პოლიტიკოსი 2004 წლიდან პოლიციის დაცვის ქვეშ იმყოფება მიღებული მუქარების გამო. Germanuli გამოცემა Spiegeli წერს, რომ ევროკავშირი რუსეთისა და უკრაინის კონფლიქტის გამო დაიშლება. Გამოცემა წერს, რომ ევროკავშირის დაშლა წინასწარ არის განზრახული და ეს მომდევნო 20 წლის განმავლობაში მოხდება. 20-ზე მეტ ქვეყანაში გამოკითხვა აჩვენებს, რომ ძველი ბლოკური აზროვნება იშლება. ევროკავშირის მოქალაქეები დიდად არაფასებენ განვითარების პერსპექტივებს ევროკავშირში. Გამოცემა ასევე წერს, რომ ეს არის საგარეო ურთიერთობათა ევროპული საბჭოს კვლევის შედეგები. Eurocaușiris liderebma Ucrainas ar unda mianicion upiratesoba dasavlet Balkanetdan shedarebit dekemberši Eurocaușiris gaceurianebis molaparakebebis dacqebis shesaqeb damtqitsebisas. Es mosazreba Austriis sagareo sakmeta ministrma Aleksandr Schallenbergma Financial Timesdan intervjuši gamotkva. Misi tkmit, tu Eurocomisia dasavlet Balkanets gamadidebeli shushis kvesh sheisavlis da Ukrainas vardisperi satualit shekhedavs, mashin mas geostrategiuli katastrofa emukreba. Შეუძლებელია, რომ ზოგიერთი ჯგუფი სწრაფ ზოლში გადაადგილდებოდეს და ზოგი სარეზერვო ზოლში, საუბარია წევრობის აპლიკანტებზე. Განაცხადა დიპლომატმა და გამოთქვა მოსაზრება, რომ შეუძლებელია, რომ აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში რუსეთის გავლენის დასაპირისპირებლად აუცილებელია უკრაინისა და ბოსნია-ჰერცეგოვინას ევროკავშირის ორბიტაზე დაცვა. Schallenbergმა აღნიშნა, რომ ევროკავშირს ჭირდება განსხვავებული მიდგომა, ვიდრე ეს 2004, 7 და 13 წლებში იყო, რადგან თუ წინა მიდგომა შენარჩუნდება, უკრაინა ალბათ ვერასოდეს ვერ გახდება მისი ნაწილი გარკვეულწილად. Შეგახსენებთ, რომ ევროკავშირის ლიდერებმა დეკემბრის შუა რიცხვებში უნდა გადაწყვიტონ დაამტკიცონ თუ არა მოლდოვასთან და უკრაინასთან წევრობის მოლაპარაკებების დაწყება.
Ჩრდილოეთ კორეამ სამხრეთ კორეასთან სამხედრო დაძაბულობის შესამცირებლად 2018 წლის 19 სექტემბრის შეთანხმება შეწყვიტა. ამის შესახებ ჩრდილოეთ კორეის თავდაცვის სამინისტრომ განაცხადა: ჩვენ უარს ვიტყვით ყველანაირ ზომებზე სამხედრო დაძაბულობის შესამცირებლად ყველა სივრცეში, ხმელეთზე, ზღვაზე და ჰაერში. ჩვენ განვათავსებთ ძლიერ ჯარს და თანამედროვე იარაღს სასაზღვრო რაიონებში. Ჩრდილოეთ კორეამ სამხრეთ კორეა განზრახდა პროვოკაციულ მანევრებში და ადანაშაულა, რამაც სიტუაცია უკონტროლოდ აქცია. Nexta Live-ის ცნობით, უკრაინამ გერმანიის ერთ-ერთი უმსხვილესი სამშენებლო კომპანია Knaufi ომის სპონსორთა სიაში შეიყვანა. Კომპანიამ 2022 წელს უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ფართომასშტაბიანი სამხედრო აგრესიის დაწყების შემდეგ რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადების სახით $17 მილიონი გადაიხადა და რუსულ ბაზარზე საქმიანობას განაგრძობს. Ასევე რამდენიმე თვის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ 1000-ზე მეტი უცხოური კომპანიიდან, რომლებიც რუსულ ბაზარზე არიან წარმოდგენილები, უკრაინის რუსეთის კონფლიქტის შემდეგ რუსული ბაზარი მხოლოდ 100 კომპანიამ დატოვა. Reuters-ის ცნობით, რუმინეთის პრემიერ-მინისტრმა მარსელ ჩიოლაკუმ განაცხადა, რომ რუმინეთში საზოგადოება არ არის მზად იმისთვის, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად ერთი და იმავე სქესის სხვილების უფლებები დაიცვას. Ეს არ შედის ჩემს პრიორიტეტებში, არ მგონია რუმინეთი მზად იყოს. Ყავს მეგობრები, რომლებიც მამაკაცებთან არიან ურთიერთობაში, ამის პრობლემა არ მაქვს, მაგრამ ამას ვამბობ პრემიერის გადმოსახედიდან. Ასევე მისი თქმით, რუმინეთში საზოგადოება ჯერ მზად არ არის და დათანხმდეს ასეთ გადაწყვეტილებას. Pakistanma BRICS-ში გაწევრიანებაზე განაცხადი შეიტანა. Განაცხადი უკვე შევიტანეთ, კონტაქტი გვაქვს წევრ ქვეყნებთან იმისთვის, რომ მხარი დაუჭირონ პაკისტანის გაწევრიანებას. Ასევე იმედი გვაქვს რუსეთის დაგვეხმარება, განაცხადა პაკისტანის მთავრობის წარმომადგენელმა. Ასევე მან აღნიშნა, რომ იმედი აქვს, რომ პაკისტანი BRICS-ის წევრი 2024 წელს გახდება. Palestinis მთავრობის საინფორმაციო ოფისმა განაცხადა, რომ ღაზას სექტორში 7 ოქტომბრის შემდეგ ანკლავში დაღუპულთა რიცხვი 14854-მდე გაიზარდა. Აქედან 6150 ბავშვი და 4000 ქალია. Დაშავებულთა რაოდენობამ 36000 გადააჭარბა, 7000 დაკარგულად ითვლება, რომლებიც შესაძლოა ნანგრევების ქვეშ ამოყოლილი. Მედიის ცნობით, ერახსა და სირიაში განთავსებულ ამერიკულ ძალებს გასული დღის განმავლობაში 4-ჯერ დაესხნენ თავს. Ამერიკული ბაზების წინააღმდეგ რაკეტები და უპილოტო თვითმფრინავები გამოიყენეს. Სარაკეტო და უპილოტო აპარატებით თავდასხმა განხორციელდა ერახში, ბაღდადის დასავლეთით, აინ ალ-ასადის საავიაციო ბაზასა და ერბილის აეროპორტის მახლობლად განლაგებულ ბაზებზე. Თავდასხმები მას შემდეგ მოხდა, რაც შეერთებულმა შტატებმა ირანთან დაკავშირებული შეიარაღებული ჯგუფი დაბომბა ბაღდადის სამხრეთით, რასაც დაჯგუფების 8 წევრი ემსხვერპლა. Თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ისლამური წინააღმდეგობის ძალებმა აიღეს.